ჩვენ ვაგრძელებთ რომაელთა წერილის გარჩევას და მოდით გავიმეოროთ ის მუხლები, რომელიც წინა მსახურებაზე თქვით, როდესაც რომაელთა წელს ვასწავლდით. რომაელთა მეცხრე თავის, მეექვსე და მეცხრე მუხლები ისევ გავიმეოროთ და წავიკითხოთ. პავლე მოციქული წერს რომაელებს. მაგრამ ისი არაა, რომ თითქოს ღმერთის სიტყვა დაეცა, ანუ გაუქმდა. რადგან ვინც ისრაელისაგან არის, ყველა ისრაელი როდია. პავლე მოციქული ამბობს, რომ შენს ირგვლივ რომ არიცავენ ღმერთის სიტყვას, თუ შენს გვერდით მორწმუნე არ იქცევა ისე, როგორც ღმერთის სიტყვაში წერია და ეს ჩვეულებრივად არის მიღებული, ეს იმას კი არნიშნავს, რომ ღმერთის სიტყვა შეიცვალა. ღმერთი ისე-ვისე ფიქრობს, უბრალოდ თვითონ მორწმუნეებმა გადაწყვიტეს, რომ ასე მოქცევა შეიძლება. არა. იმიტომ, რომ ყველა, ვინც ამბობს, რომ მორწმუნია, ყველა მორწმუნე კი არ არის. ყველა, ვინც ამბობს, რომ ებრაელი არისო, ანუ აბრაამის შთამომავალია და ცოცხალ ღმერთს თაყვანსცემო, არ შეგეშალოთ, ყველა ისრაელიანი არ არის. პავლე მოციქული თავის ერს ეუბნებოდა, შენ რომ ამბობ ებრაელი ვარ, აი მამა ჩემი, დედა ჩემი, ყველანი ებრაელები არიან ეროვნებით. მაგრამ პავლე ეუბნება, რომ შენ რომ პასპორტში გიწერია, რომ დედა და მამა ებრაელია, ეს იმას კი არნიშნავს, რომ შენ ებრაელი ხარ. სრულიად უცნაურ რაღაცას ამბობს. დედა ჩემი ქართველია, მამა ჩემი ქართველია, ესე იგი მეც ქართველი ვარ. პავლე ეუბნება, არა. პავლე ეუბნება, პავლე ამბობს, ყველა, ვინც ამბობს, რომ მორწმუნე ვარ და იმ ღმერთის რწმენაში ვარ, ყველა მორწმუნე არ არის. და ყველა, ვინც აბრაამის შთამომავალია, როდია მისი შვილი. ანუ ყველა, რომელიც იბრალებს, რომ ჩვენ აბრაამის რწმენისა ვართ, ყველა კი არ არის მართლა მისი შვილი. ზოგს გონია, რომ არის, მაგრამ არ არის. ანუ ის ატრიბუტიკა, რომლითაც ადამიანები ამბობენ, რომ ჩვენ ვართ მორწმუნეები, ეს ატრიბუტიკა არ არის სწორი საფუძველი მორწმუნეობის. ეს იყო რევოლუცია იმ დროს ადამიანების გონებაში. რადგან ნათქვამია, ისააკისაგან დაერქვა სახელი შენს ნაშიერს, ესე იგი არა ეს ხორციელი შვილები არიან ღმერთის შვილები, არამედ აღთქმის შვილები შეირაცხებია ნაშიერად. ჩვენ ამაზე ბევრი ვისაუბრეთ. ხორციელად კი არ გადადის მემკვიდრეობა, სულიერად გადადის მემკვიდრეობა. ვიღაცა ამბობს, რომ ვიღაცა დღეს იქ ადის, ჩვენ დიდგორის ომში, ჩვენი წინაპრები დიდგორის ომში იბრძოდნენ. შეიძლება შენ ქონდეს საბუთი, რომ შენი დიდი პაპის პაპა მართლაც იბრძოდა დიდგორის ომში და გმირობა ჩაიდინა. მაგრამ თუ შენ დღეს არახარ ისეთი აზროვნებით, ისეთი გაბედული და ისეთი თავშეწირული, როგორიც შენი ხორციელი დიდი პაპა იყო, მაშინ შენ მისი შვილად არ ითვლები. შენ ვერ დაიტრაბახებ, რომ მისი შთამომავალი ხარ, მაგრამ სულ სხვა პიროვნება შეუძლია დაიტრაბახოს, რომ მისი შთამომავალი არის, თუ იმ სულით არის. ასე არის ძვირფასებო რელიგიური ორგანიზაციები. ჩვენ 20 საუკუნოვანი ვართ. შენ რაღაცა გაცვია, რაღაც რელიგიურ ინსტიტუციაში ხარ და იძახი 20 საუკუნოვანი ვარ. არა გაქვს უფლება თქვა, თუ იმ სულის არა ხარ. 20 საუკუნის წინ
როგორც იყო სტეფანე. მაგრამ ვიღაცას ნებისმიერ პიროვნებას შეუძლია თქვას, რომ ეს სტეფანეს შთამომავალი ვარ. თუნდაც არც ერთ რელიგიურ ინსტიტუციას არ ეკუთვნოდეს, თუ ის გაბედული და ღირსეული არის. თუ მას ისევე შეუძლია წარსდგეს უმაღლესი იერარქების წინაშე და პირში უთხრას სიმართლე, როგორც სტეფანემ გააკეთა. სულიერ შვილობას აღიარებს ღმერთი და არა ხორციელს. სულიერ სამყაროში ასე არის. დიდება იესოს. დააგრძელებს პავლე მოციქული, მოდით გავაგრძელოთ, რომაელთა 9:10-12 მუხლის ჩათვლით. არამხოლოდ ეს, არამედ მსგავსად იყო, როდესაც რებეკას ჩაესახა ერთდროულად ჩვენი მამის ისააკისაგან, რადგან ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც ჯერ კიდევ დაბადებულნი არ იყვნენ მისი ორი შვილი და ჯერ კიდევ არაფერი ჰქონდათ გაკეთებული, კარგი ან ცუდი, ღმერთის განზრახვით არჩევანი უკვე გაკეთებული იყო. არა საქმეთაგან, არამედ მომწოდებლისაგან ეთქვა მას უფროსი დაემონება უმცროს. ეხლა პავლე მოციქული ცდილობს თავის ერს აუხსნას, თავისი ერის ისტორიიდან, რატომ ფიქრობს ღმერთი ასე და რატომ ხდება, რომ არა ხორციელად გადადის მემკვიდრეობა, არამედ სულიერად გადადის მემკვიდრეობა. და ის ეხლა იშველიებს სხვა არგუმენტს ებრაელი ერის ისტორიიდან. ღმერთის განზრახვით არჩევანი უკვე გაკეთებული იყო, სანამ დაიბადებოდნენო. არა საქმეთაგან, არამედ მომწოდებლისაგან ეთქვა მას უფროსი დაემონება უმცროს. ესე იგი, ჯერ არც ცუდი ჰქონდათ გაკეთებული, არც კარგი, დაბადებულებიც არ იყვნენ და უკვე თითქოს ღმერთმა არჩევანი გააკეთა, რომ უფროსი უნდა დაემონოს უმცროს. ასე წერს პავლე მოციქული. და ზოგიერთი თეოლოგი, რომელიც ჩვენ ვთქვით კალვინიზმი არის ასეთი, ამბობს, რომ წინასწარ არის განსაზღვრული ყველას ბედი. ადამიანი იბადება და ასეც არის ნათქვამი, რომ კარგ ბედის ვარსკვლავზე დაიბადა, ან იღვლიანი ყოფილაო. მაგრამ პავლე მოციქული ამას არ ამბობს და ჩვენ ასე ახსნით. და არის ასეთი სწავლება კალვინიზმი, რომელიც ამბობს, რომ ადამიანი რო იბადება, წინასწარ არის განსაზღვრული ის ზეცაში წავა თუ ჯოჯოხეთში, დახსნილი იქნება თუ არ იქნება დახსნილი. და ძალიან ბევრი ბევრი მაგალითად პრესვიტერიანელები და ასე შემდეგ ამ სწავლებას მიყვებიან, რომელსაც და ძალიან ძვირფასი ხალხი, მე არანაირად ვერ დავეთანხმები, იმიტომ რომ ეს თუნდაც უსამართლობაც იქნება, ხო ესეა? შენ იბადები და ესე იგი აზრი არ აქვს არაფერს და საერთოდ თუ კი შენთვის განსაზღვრული ან დაღუპან გადარჩენა თავიდანვე, მაშინ საერთოდ რა აზრი აქვს ეკლესიაში სიარულს? ან რწმენას რა აზრი აქვს? ან იესოს სისხლს რა აზრი აქვს? თუ კი ეს წინასწარ იყო განსაზღვრული. რა თქმა უნდა, არასწორად არის გაგებული და ჩვენ ახსნით ამის შესახებ. საუბარი არის ისააკის ორ შვილზე, რომლებიც იყვნენ ტყუპები და ისინი იბრძოდნენ მუცელში, თავიდანვე იაკობზე და ესავზეა საუბარი. და როგორც ვთქვით, თითქოს ბედი წინასწარ იყო განსაზღვრული, ასე ჩანს თითქოს პავლეს წერილებიდან, მაგრამ ეს ასე არ არის. და ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ როდესაც პავლე მოციქული ლაპარაკობს იაკობზე და ესავზე, ის საუბრობს არა ორ პიროვნებაზე, ორ ინდივიდზე, არამედ ამ შემთხვევაში ის საუბრობს ორ ერზე, რომელიც გამოვიდა იაკობიდან და ესავიდან.
ღმერთის სიტყვა პიროვნებებით ინტერესდება, მაგრამ ამ პიროვნებებში ის უყურებს ყოველთვის მომავალს. ის გვიყურებს ჩვენ. ის უყურებს ღმერთის ერს. ის უყურებს ზეცას და სულიერ მოვლენებს. დაბადების 25-ის 23-ში წერია. უთხრა მას უფალმა. ორი ხალხია შენს მუცელში და ორი ტომი გამოვა შენი წიაღიდან და ერთი ტომი მეორეზე ძლიერ იქნება, უფროსი უმცროს დაემონება. ანუ როდესაც რახელის ჩაესახა, უფალმა უთხრა, ორი ხალხია შენს მუცელში. ანუ ღმერთი ორ პიროვნებას კი არ უყურებს ამ შემთხვევაში, ორ ერს უყურებს. რომელია ეს ერები? სულიერი ერი და ხორციელი. ორი ტომი გამოვა შენი წიაღიდან და ერთი ტომი მეორეზე ძლიერი იქნება. აქ რა თქმა უნდა ხორციელ ტომებზეც არის ლაპარაკი, მაგრამ ჩვენ ეს შეგვიძლია სულიერათაც გამჭრიდოთ. უფროსი უმცროს დაემონება. ანუ საუბარი არის მთელს ერებზე. მათ ცხოვრებაში ისინი არ ემონებოდნენ ერთმანეთს. მათ ისე იცხოვრეს, როგორც პიროვნებებმა, რომ ერთი არ დაემონა მეორეს. აქედანაც ჩანს, რომ ღმერთმა არა პიროვნებებზე ისაუბრა, პავლე მოციქული არა პიროვნებებზე ლაპარაკობდა, არამედ მთელ ერებზე. შემდეგ მართლაც დაიპყრო ისრაელმა ედომი. ანუ ისრაელი იყო იაკობის შთამომავლები, ხოლო ესავის იყო ედომი. და ბოლოს კი ჰეროდე ბატონობდა ისრაელზე. ანუ ედომელი ბატონობდა ისრაელზე. აქედანაც ჩანს, რომ საუბარი არის ერებზე სულიერი გაგებით. პავლე მოციქული ამბობს, ღმერთის განზრახვით არჩევანი უნდა უკვე იყო გაკეთებული, რომ ერთი დამონებოდა მეორეს. რას ნიშნავს ეს? ღმერთმა წინასწარ დაინახა და აირჩია ისრაელი ერი. დაწერილია, რომ არა საქმეთაგან, არამედ ვინც მოუწოდა, ვინ ღმერთმა ეთქვა მას, უფროსი დაემონება უმცროს. თუ ჩვენ ვიტყვით, რომ საქმეებით როგორ იქცეოდა ერთიც და მეორეც, იაკობიც და ესავიც, ორივე ცუდად იქცეოდა. რატომ მოიქცა ესავი ცუდად? ოსპის სუკზე გაყიდა პირმშოობა. რატომ მოიქცა იაკობი ცუდად? მატყუ არა იყო, ცრუპენტელა. არც ერთი ბიჭი გამოადგა და არც მეორე, მე თუ მკითხა ვის აქვს. ერთი ცრუპენტელა იყო, ვერ ენდობოდი ვერაფერში, ყველაფერში მოგატყილებდა. მეორეს ოღონდ ეჭამადა, მუცელი ამოებსო და არა ინტერესებდა არაფერი ფასეულობა. არც ქვეყანაში რა ხდება, არც ესე იგი რას ლაპარაკობენ ტელევიზორში, არაფერი არ აინტერესებს. საჭმელი მაქვს ამ საღამოს, მეტი არაფერი არ მინდა. მაგრამ იაკობისთვის ღმერთის აღთქმის მიღება იყო პრიორიტეტული. მართალია თვისებები ცუდი ჰქონდა, მაგრამ ღმერთისკენ უწევდა გული და მაინც არ შორდებოდა, მაინც ტრიალებდა ღმერთის ირგვლივ. იაკობი მართალია ხორციელი იყო, ამ ქვეყნიური რაღაცეები უყვარდა, მაგრამ ღმერთმა გაასალა შინა და გახდა ისრაელი. დიდება იესოს. იცი რა ჩემო მეგობარო, შეიძლება შენ ამ ქვეყნიურად ბევრ რაღაცას აკეთებ, მაგრამ არ გაუშვა ხელი თავარს.
თუ მაინც გიწევს ღმერთისაკენ გული, ცოტე უფალი, არ გაგიშვებს ხელს. იცით, მე შევხვედრი ვარ ასეთ ადამიანებს. აი, ზოგ ადამიანი ცუდად იქცევა, მაგრამ რო დაელაპარაკები რაღაცა, ცრემლი მოადგება, შერცხვება, დაღონდება და მიიღებს. სენსიტიურია რაღაცნაირად. შეიძლება მაინც ისე გააგრძელოს, მაგრამ ყოველთვის რაღაცნაირად ცუდად გრძნობს თავს, რომ ცუდად იქცევა. და გარკვეული პატივის ცემა აქვს ეკლესიის, პატივის ცემა აქვს ღმერთის მიმართ, პატივის ცემა აქვს ამ სიწმინდის მიმართ. მაგრამ ზოგიერთი აზბესტივით არის. მსახურით შეიძლება იყოს, არაფერი არ ეხება მას. ისე უსინდისოდ გააკეთებს ყველაფერს და ისე უტეხად იქნება. მე შევხვედრი ვარ ესეთ ადამიანებს. თვალებში გიყურებს და უტეხა, საერთოდ არ აქვს არავითარი სინანულის გრძნობა. მთელი ცხოვრება შეიძლება მსახურიც იყოს, იცხოვროს რაღაცა, ის ყველაფერი მოიხმაროს ყველაფერში და სინანულის გრძნობა არაფერში არ ექნება. ყოველთვის მართალი არის. რომელთა ცხრის სამეთში აგრძელებს პავლე მოციქული. ასევე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ამაზე ბევრი ვისაუბრეთ. ჩვენ კი არ ვიბადებით რაღაც ბედით. არამედ ჩვენ თავისუფალი ნებით, რასაც გავაკეთებთ, ღმერთი წინასწარ ხედავს ამას. და მას შეუძლია წინასწარ თქვას, რადგან ღმერთში არ არის დრო. როდესაც ჩვენ ზეცაში წავალთ და ჩვენ ვამბობთ, რომ მარადიულად ვიქნებით და ჩვენ ვიტყვით, უი, მარადიულად რა უნდა ვაკეთო. ეგ დრო არის ქმნილება, დრო შექმნილი არის. მაგრამ მარადიულობაში დრო არ არის. ჩვენ ხშირად ვიტყვით ხოლმე, რომ აი ზოგჯერ არის, რომ დრო არ გადის. მაგალითად, ლექციაზე ზიხარ და ან სკოლაში ხარ გაკვეთილზე და იყურების საათზე, როდის დაირეკება ზარი. ხო ესეა? მაგრამ ზოგჯერ, როდესაც ელაპარაკები შენ საყვარელ ადამიანს, ან საინტერესო ფილმს უყურებ, ან საინტერესო საუბარი გაქვს, ისე გაგექცევა დრო, ვერც გაიგებ, ხო ესეა? ანუ დრო არის ფარდობითი, როგორც აინშტაინმა თქვა, ამ ქვეყნად, მაგრამ უსასრულობაში დრო არ არსებობს. და ღმერთმა წინასწარ იცის, ღმერთმა წინასწარ დაინახა. წინასწარ დაინახა შენი, სანამ სამყარო შექმნიდა, მანამ დაგინახა შენ, რო ჩაისახებოდი. მანამ დაგინახა შენ შენი ნებით, რას გააკეთებდი. მანამ დაინახა შენ, რომელ უგუნურებას გააკეთებდი. მანამ დაინახა შენ, რომ მოხვიდოდი ეკლესიაში, მიიღებდი იესო ქრისტეს. ყველაფერი წინასწარ განჭრიდა მან. წინასწარ დაინახა იესო და ყველაფერი. ამიტომ ამბობს ის, რომ მაგრამ რომ წინასწარ იცოდა, მაგრამ შენ შენი ნებით აკეთებ ყველაფერს. რთული არის ახლა ამის ახსნა, იმიტომ რომ ჩვენ დროში ვცხოვრობთ. დროით ვაზროვნებთ. მაგრამ როდესაც ზეცაში წავალთ, ამას ყველაფერს მივხვდებით. რომელთა ცხრის სამეთში აგრძელებს, როგორც წერია: შევიყვარე მე იაკობი, ხოლო ესავი შევიძულე. ღმერთი ამბობს, რომ შევიყვარე იაკობი, ხოლო ესავი შევიძულე. იცით, ძვირფასებო, რა შესაყვარებელი იყო იაკობი? ეს უსინდისო მატყუარა კაცი. ძმას პირველობა წაართვა, ანუ რა? მთელი ქონება ჩაიდო ჯიბეში. მერე, როდესაც უნდა ეკურთხებია ისააკს, გახსოვთ თქვენ ეს ადგილი, ვისაც წაკითხული გაქვთ, და ისააკი ვეღარ ხედავდა, სპეციალურად დაიხვია რაღაც ხელზე ტყავით ბეწვი, რომ ვითომ ესავი იყო, რომ სუნით ეგრძნო მამას, რომ ესავი იყო, რომ მიეღო ეს კურთხევა, ლოცვა. ესე იგი, როგორი დონის თაღლითი იყო? ძმას უკეთებს ამას. ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ, რომ შენ ძმას აქვს $1000 ბანკში. შენ ესე იგი დაამზადო ყალბი პირადობის მოწმობა, მისი სურათი ჩააგრა, მერე ესე იგი ივარჯიშო ხელმოწერაზე,
და მიხვიდე ბანკში, უთხრა რომ მე ესა და ესა ვარ შენი ძმის სახელით, გამოიტანო ფული და დაუხარჯო. $1000 კი არა, $10,000. ან შენ ძმას აქვს სახლკარი. მისი იყიდა თავისი ფულით. შენ გააკეთო ყალბი საბუთები ისა და რეესტრში ამოვიდე შენ სახელზე ეს სახლკარი. როგორ ფიქრობ, როგორი ძმა გეყოლება შენ? გინდა ასეთი ძმა გყავდეს? ყველაფერი წაართვა. რა შესაყვარებელი იყო ასეთ ხოიტყვი და ესავი, რომ არ არის ღმერთი, ესე იგი, სწორი, არა კანონიერია, ეს რა უნდა დაესაჯა. მაგრამ უფალი ამბობს, შევიყვარე იაკობი და ესავი შევიცული, იგივე მეფე დავითი. ნახეთ დავითი რამდენს ქვია დღეს. თქვენ არ იფიქროთ დავით აღმაშენებლის გამოქვია დავითს, დავითი ხალხს. დავით აღმაშენებელსაც დავითი, მეფე დავითის გამო ერქვა, ისრაელის მეფე რო იყო. რა გააკეთა ამ მეფემ? ძმაკაცი ყავდა, ახლო მსახური ძალიან. მისი ცოლი ჩუმჩუმად მის ცოლთან დაამყარა კავშირი. ხოლო ეს კაცი, მისი ერთგული მსახური, გააუშვა სადღაც ომში, რომ იქნებ და ყედამთავარს დაავალა, ისეთ ადგილზე მიუშვითო, რომ იქნებო რთული ადგილი, იქნებ მოკვდესო. მაგრამ ასეთ კაცზე ღმერთი ამბობს, რომ გულით სათნო დავითიო. და დავითი, დავითი, დავითის ფსალმები ყველამ ვიცით. რა ხდება? ღმერთისათვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ადამიანის გული, მონანიება. დავითმა მოინანია, იაკობმა მოინანია, მიხვდა. მიხვდა თავის უგუნურებას. ესავე ბოლომდე ჭამასმაში იყო. კეიფი, მთავარია რესტორანები ხო არის და ქაბაბი, მწვადი ხინკალი, ტრულალას მეტი რა უნდა და ამ ამბებში არის. მაგრამ იაკობი ღმერთისკენ იყო მოდრეგილი, ისევე როგორც დავითი. შეცდა, ამხილეს, მოინანია. თქვა, შენ მართალი ხარ ღმერთო, მე ვტყუი ვარ. რო თქვა, მე ვტყუი ვარ, ეს ძალიან დიდი შენაძენი არის. შენ შეიძლება სწოდავდე და ვერ ერეოდე შენ თავს, მაგრამ უნდა იცოდე, რომ ტყუი ხარ ღმერთის წინაშე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. ამიტომ ამბობს, მე შევიყვარე იაკობი, ხოლო ესავი შევიძულე მისი გულის გამო, მისი დამოკიდებულების გამო ღმერთისადმი. ღმერთს ზოგადად არავინ სძულს. ეს არ არის უარყოფა, რომ ადამიანებს იძულებს ღმერთი. ღმერთმა ესავიც აკურთხა, როგორც შვილი ისააკისა. მაგრამ ის ამბობს, რომ ამაში ამბობს, ამ სიტყვაში, რომ მას არ ექნება წილი ჩემთან ზეცაში და ჩემ სამეფოში. ლუკას 14:26 წერია: თუ ვინმე მოვა ჩემთან და არ მოიძულებს თავის მამას და დედას, ცოლსა და შვილებს, ძმებსა და დებს, საკუთარ თავსაც კი, იგი ვერ გახდება ჩემი მოწაფე. რას ნიშნავს სიტყვა მოძულება? ეს სიტყვა შეძულება, მოძულება არნიშნავს იმას, რომ გეზიზღებოდეს ეს ადამიანები. არა, რას ნიშნავს ეს სიტყვა? ეს იმას ნიშნავს, რომ შენ არ უნდა დააყენო ღმერთზე მაღლა ისინი. ღმერთი არის ძალიან ეჭვიანი. ის ვერ იტანს შენს გვერდით ვერაფერს, რომელმაც შეიძლება კონკურენცია გაუწიოს მას. მალაქიას 1:2 წერია: მე შეგიყვარეთ თქვენ, გეუბნებათ უფალი,
თქვენ კი ამბობთ, როგორ შეგვიყვარე, განა ესავი და იაკობი ძმები არ იყვნენ, ამბობს უფალი, მაგრამ მე იაკობი უფრო შევიყვარე. ესავი და იაკობი, რომელი ხარ შენ? ერთი მამის შვილები იყვნენ, ერთი რწმენის იყვნენ. ერთ ეკლესიაში დადიოდნენ, ხატოვნად ვამბობ. ერთი მოძღვარი ყავდათ, მაგრამ ერთი შეიყვარა უფალმა, მეორე შეიძულა. ებრაელთა 12:16 წერია: რომ არ იყოს თქვენ შორის გარყვნილი ან უწმინდური, როგორც ესავი, რომელმაც ერთი შეჭამადისთვის გაყიდა პირმშოობა. შიოდა. იცით რა თქვა? თუ მოვდი შიმშილით, რაღაც მინდა რამეო. ბოროტი შეგიქმნის ზოგჯერ სიტუაციას, რო დაგმო ღმერთი. მაგრამ იცოდე. სიტყვა იცოდე და მზათიყავი იმ დღისათვის. იმ ერთმა ჭამამ გადაიყოლა ესავი. წარმოგიდგენია თქვენ ახლა, რომ ესავის საჭმელზე ვლაპარაკობთ ჩვენ აგერ. დღემდე იმ საჭმელზეა ლაპარაკი. ესე იგი, ესავს რო შიოდა და რა უნდა და ეჭამა, დღეს ვიცით ჩვენ აგერ თბილისში. ამას იფიქრებდა ესავი? ამიტომ ჩემო ძერფასო მეგობარო, ყველა რთულ სიტუაციაში და გადამწყვეტ სიტუაციაში გამოიჩინეს სიბრძნე და დადექი ღმერთის მხარეზე.